დღის სხვა მნიშვნელოვანი თემებით განმოგზავნოს გამოშვება 73 მომხრე და არც ერთი წინააღმდეგი ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა შესახებ კანონს დეპუტატებმა კენჭი მეორე მოსმენით უყარეს. დოკუმენტში რამდენიმე მნიშვნელოვანი ცვლილება შევიდა. უკვე ცნობილია, რომ მარტიდან დევნილების შემწეობის სახით 22-ის ნაცვლად 45 ლარს მიიღებენ. გარდა ამისა, მარტივდება დევნილის სტატუსის მიღებაც. წინა მოქმედ კანონში იყო დევნილის სტატუსის, მაძიებლის სტატუსის მინიჭება, რაც ჩვენ ამოვიღებთ ამ კანონპროექტიდან, იმის გამო, რომ ეს იყო ბიუროკრატიული ნორმა და ართულებდა პროცედურებს. ამჟამად სტატუსის მაძიებელი პირდაპირ იწყებს პროცედურებს დევნილის სტატუსის მოსაპოვებლად. ეს ნორმა იმ ფორმულირებით, რომელიც არის შემოთავაზებული, ვფიქრობთ, რომ არის სწორედ იმ სტანდარტის, რომელიც შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტს. ამ პროექტით ასევე მოხსენით ისეთი დისკრიმინაციული მიდგომა, რომელიც არსებობდა აქამდე, კერძოდ არსებობდა კოლექტიური და კერძო ჩასახლების ცნება, რომლის შესაბამისად ღებულობდნენ დევნილები კოლექტიურ ჩასახლებაში 22 ლარს, ხოლო კომპაქტურ დასახლებებში 28 ლარს. ამ პროექტით ყველა დევნილი თანაბარი უფლებით ისარგებლებს და შემწეობა კანონშივე იწერება, რომ 45 ლარით განისაზღვრება.